1915 წელს პედაგოგი ივანე გომელაური მოსწავლეებთან ერთად. რატო არ გითხარი თავში ვერო ივანე გომელაური? მიზეზიც გითხარით, რატო არ გითხარით? მოკლედ ივანე გომელაურმა მოსწავლეებთან ერთად იმოგზაურა იმერეთის სოფლებში და ამოკრიფა ზეპირსიტყვიერების ნიმუშები, მოკლედ ლექსები, ზღაპრები, გამოცანები, ანდაზები და ასე შემდეგ და შექმნა წიგნი ზეპირსიტყვიერების შეკრების წრის რვეული, რომელიც ეროვნულ არქივში ინახება და სწორედ აი აქედან ეროვნულმა არქივმა შექმნა დღევანდელი გამოცნობანასთვის შეკითხვები. ანდაზები და თქვენ ამ ანდაზაში გამოტოვებული სიტყვა უნდა ჩასვათ. წავიდა პირველი შეკითხვა. ვირს რომ საპალნე მოუნდება, სიტყვა არის გამოტოვებული. აკლემს გაეკიდებაო, ხროყის დაიწყებსო, სასახლის კარზე აიტუზებაო, თავლაში შეიპარებაო. ვირს რომ საპალნე მოუნდება. Ну, რაღაც ისეც მოინდომებს, რაც არ შეუძლია, ალბათ აკლემს გაეკიდება. აკლემს გაეკიდება, ალბათ. აკლემს გაეკიდებაო? მე და მარიამს აკლემი მგონია. მეც აკლემი მგონია. ერთი წამით მაყურებელს რა. მაყურებელი ჩავთოთ. ვირს რომ საპალნე მოუნდება, აკლემს გაეკიდებაო, რაღაცა ღერ ხარ. ხო, ისეც როკის დაიწყებსო. აკლემს გაეკიდებაო. ყროყის დაიწყებსო, აკლემს გაეკიდებაო, ორი პასუხია. ეხლა ვირი საპალნეს გარეშეც ხოყროყინებს. აი, აი მაგიტო გამოურიცხებეთ. ვირს რომ საპალნე მოუნდება, აკლემს გაეკიდებაო. გავამწანოთ აკლემს გაეკიდებაო. უი, სასახლის კარზე აიტუზებაო. სასახლის კარზე აიტუზებაო. შემდეგი შეკითხვა. აი, მოგწერა სწორი პასუხი მარია უმეთაძე. სასახლის კარზე აიტუზებაო. დაგვეცადა ცოტა ხანი და მარიამის პასუხი. სუსტრაფი რო იქნება ადამიანი. შემდეგი შეკითხვა. გოდერძი მასწავლებლო, სანოგომე ლაპარაკება. ნატია ნიკოლას მასწავლებლის მოგწერა. მე ხშირად ცდილი ვიყავ ის კო. შემდეგი შეკითხვა. აი ეს 4 სიტყვა უნდა ჩავსვათ ბოლოში. 4 სიტყვა თუ 4-დან 1? 4-დან 1. 4-ვე თუ ჩავსვათ. კაცი კაციტა ღობე. რითიო? ჯაჭვითა, ჯაჭვითა, ეკლითა თუ კაცვითა? კაცი კაციტა ღობე. ღობე, ღობეზე ეკალიც არის. ჯაჭვითა, ეკლითა. მაგრამ აბრაგანაც გამამაგრებელი ეკლითა უნდა იყოს ურსმნითა მგონია მე. ა რომ ღობე შეიძლება თუ მყარი კაცია მაგრებს ღობეს ლურსმანი გაამაგრებს ეკლითა ალბათ ლოგიკურად ხაცვი რაღაც კაცი კაციტა ღობე ეკლითა მგონია მე მაყურებელი წერს ეკლითა ეკლითა ბევრი პასუხი კაცვითაც მოდის ლურსმითაც მოდის კაცი კაციტა ღობე კაცვითა კაცი კაციტა ღობე კაცვითა კაცი კაციტა ღობე კაცვითა ღობე კაცი. ანუ რიტმში კაცი უფრო ჯდება. კარგი, თუ რიტ თუ ცი ა? ეკლით არის პასუხი. თან გოდერძი ჩვენ ასაკში კაცვის ზეთი უზმოზე სასარგებლოა. გავაცანოს სწორი პასუხი. კაცვითაო მოიწერა ბევრმა ასე. კაცვითა, კაცვითა. ე? მაინც მე რიტმი უფრო ნახე მაინც ამის იქნა. მე ხო ჩარჩენილი ვარ წინა წლიდან. შემდეგი კითხვა ნაცარქექიას ბუმბულში აწვენდნენ და მაინც ნაცარში მიერბოდაო, ბუხართან იჯდაო, სამუშაოდ გარბოდაო, ყანაში მუშაობდაო. ნაცარში მიერბოდაო ალბათ. ალბათ ხო, ნაცარში. აი, ნაცარში მიერბოდაო, რა თქმა უნდა, სამუშაოდ ნაცარქექია. კარგი, არ გაგაწვალებ, სწორი პასუხია ნაცარში მიერბოდაო. რა თქმა უნდა. მადლობა. რაღაც გვაწვალებ, ვიცოდით. კი ბატონო. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. აღმართი და თავდაღმართი არც ერთი არის სწორი წაღმართი ვაკესავალი. რაო? აღმართი და თავდაღმართი არც ერთი არის სწორი არც ერთი ვაკე. აღმართი და თავდაღმართი არც ერთი არის წაღმართი. წაღმართი? სავალი არის. არც ერთი არ არის წაღმართი. მაყურებელმა რა თქვა? წაღმართი, მე წაღმართი მგონია. კარგი, მაყურებელმა რა თქვა და ახლა მოგახსენებთ მაყურებელმა წაღმართი. წაღმართი უფრო ირითმება ნამდვილად. გასდი ანდაც სწორი პასუხი. აღმართი და თავდაღმართი არც ერთი არის წაღმართი. გავამწვანეთ სწორი პასუხი. მადლობა. მართალია. გეუბნებით სულით პოეტი ვარ მეთქი და. კი ბატონო. პოეტი და მოსა. შემდეგ შეკითხვაზე გადავედი. აქ წინ უნდა ჩავსვათ სიტყვა.
ჯობს კონე რა საჭმელი გართობა სასმელი თუ სახელის ჯობს კონე სახელის ჯობს კონებასა მამიჩემის კონებასა ხოჩა ხოჩა როცა სწორია პასუხი და გძნობ რომ ნამეცადინები ხარ ბამწვანებ სწორ პასუხს ისე ზოგჯერ საჭმელიც ჩაჯდებოდა სახელის ჯობს კონებასა მამიჩემის კონებასა შემდეგი შეკითხვა ჯერ არაღირს ნავში ჯდომა, მერე მენავესთან ბრძოლა, ან ნიჩბის როლა, ან ნავში ხტომა, ან წყალში ცურვა. ჯერ არაღირს ნავში ჯდომა, მერე მენავესთან ბრძოლა. უყურე გამოიცნეს. მენავესთან ბრძოლა. გეუბნები პოეტი ვარ მე. მენავესთან ბრძოლა. დღეს დაწიშვილი დაწინაურდა გოგონებო. კიდე ერთი კარგი ანდაზა, ნუ ჩაუჯდები ხელმწიფეს ნავშიო. ესეთიც არის, ხო? კი ბატონო. შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ. შვილიშვილი ბებიას რას ასწავლიდა? კითხვას კამისკლის დამზადებას, თვას თუ ქსოვას? კამისკლის დამზადებას. რა კაცო? ხო, მართლა? კითხვას ასწავლიდაო. აკლიანად მეხუთე ვერსია. ამ მოთხიდან რას ასწავლიდა? კითხვას არა? რას ასწავლიდა შვილიშვილი ბებიასო? კითხვას ალბათ კითხვას. კარგად დააკვირდით. თვას, ქსოვას, ქსოვას, მოდი ქსოვა იყოს. ამ შემთხვევაში. ქსოვას გწერს ირაკლი მეგრელიშვილი. ქსოვას? ბექა გელაშვილიც ქსოვას გწერს. ბექა გელაშვილი თქვი, ასევე თამარ ბაჯელიძე მეფარიშვილი კითხვას გწერს, ირინა ბულია კითხვას გწერს, თეონა ვაჭარაძე. კამისყლის დალევა დამზადებას. კარგი. ვინც კამისყლის დალევა დამზადება მოგწერა, კაი ტიპი ჩანს თავიდან. მე მაგრამ სორი პასუხი მაინც რთვა არის? რთვა. გავამწვანეთ. ბებიას რთვას ასწავლა. რთვა, ხედავ. კი ბატონო, მოკლედ შვილიშვილი ბებიას რთვას ასწავლიდაო. შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ. ერთმა თოქალთომ ისპანა მოიარა და შინ დაბრუნდაო, ან ისევ წასვლა მოუნდაო, ან დაძველდაო, ან ისევ თოქალითო იყო. დაძველდაო. თოქალთო იყო, ისევ თოქალთო იყო. მოკლედ, ერთმა თოქალთომ ისპანა მოიარა და ისევ თოქალთო იყო. ისევ წასვლა მოუნდაო. და ასე შემდეგ. ისევ თოქალთო იყო. ისევ თოქალთო. რაღაც კარგად ირითმება, ისევ თოქალთო იყო. ისევ თოქალთო. თუ დღევანდელ პრინციპს დაუკვირდებით, რითმაში და ჩვენი მაყურებელიც წერს მეოთხე ვერსიას. ხო, გამომდინარე პროცენტული მაჩვენებლი და კარგი გავამწვანოთ. სწორი პასუხი კი ბატონო, გავამწვანოთ, გავამწვანოთ. ისევ თოქალთო იყო. და ბოლო შეკითხვა დღეისთვის. დათმა კბენა არიცოდა და მგელმა ასწავლაო, კაცმა ასწავლაო, ცხოვრებამ ასწავლაო თუ შიმშილმა ასწავლაო? ო, ცხოვრება და კაცი მგონია მე. ცხოვრება და კაცი გონია. შიმშილმა ალბათ. კარგი, შიმშილი მე მოვიგონე. დანარჩენი კაცმა არცა შიოლა ყოფილა. მე გამოვიგონე. ცხოვრება? დათმა კვენა არისოდა და კაცმა კაცმა ასწავლა რა კაცი რას არ გასწავლის ხოცა დღეს კარგად მომზადებული და მადლობა გოდერი ჩარაშიას ეროვნულ არქივთან ერთად მომზადდა ეს კიდე ერთი გვაქვს კარგი ხან კიდე ერთი საათია გამოუშ უცებ სად არის ენათ მრავალმა მუხლათ მავალი გაიცნო დაღალაო ბევრი ატარაო თუ გააყრუაო დაღალაო ენათ მრავალმა მუხლათ მავალი დაღალაო. ზოგჯერ სიარული სიარგლის როგორც ვიღაცა რო რაღაცას გელაპარაკებს. ტაში ექიმს კიდე ერთხელ. მოკლედ 10 საათი შეგდო. დაღალაო არის სწორი პასუხი. მადლობა გოდერძე.